გამარჯობა, დღეს 24 აგვისტოა და თქვენ უყურებთ ყოველდღიურ გადაცემას სახელწოდებით საზოგადოება და თვითმმართველობა. ენგურჰესის თაღოვან კაშხალს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი მიენიჭა. 12 აგვისტოს ქალაქ ჯვარში ენგურჰესის თაღოვანი კაშხლისთვის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსის მინიჭების ცერემონია გაიმართა. ვიცე-პრემიერმა საქართველოს ენერგეტიკის მინისტრმა კახი კალაძემ და საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრმა მიხეილ გიორგაძემ ხელი მოაწერეს ინდუსტრიული მემკვიდრეობის გამორჩეული ძეგლის ეროვნული კატეგორიის მნიშვნელობის განსაზღვრის შეთანხმებას. ღონისძიება საქართველოს მთავრობისა და პარლამენტის წევრები, ადგილობრივი მუნიციპალიტეტის საინვესტიციო ფონდის, ენერგოსექტორის, საერთაშორისო დონორი ორგანიზაციებისა და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ქვეყნის ინდუსტრიული მემკვიდრეობის განვითარების მიზნით საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულმა სააგენტომ ენგურჰესის თაღოვან კაშხალს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი მიანიჭა. ენგურჰესი ქვეყნის პირველი ინდუსტრიული ძეგლი იქნება, სადაც სამუზეუმო, საინფორმაციო სივრცე და ვიზიტორთათვის ენგურზე გადასახედი პლატფორმები მოეწყობა. პროექტი საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს, ენერგეტიკის სამინისტროსა და შეპესე ენგურჰესის ხელშეწყობითა და თანადგომით განხორციელდება. ენგურზე ჰესის მშენებლობის დაწყება საფუძვლად ნიკო ნიკოლაძის სურვილი და იდეა უდევს, რომელზეც მსჯელობა წლების განმავლობაში უშედეგოდ მიმდინარეობდა. ენგურზე ჰესის მშენებლობის დაწყება საფუძვლად ნიკო ნიკოლაძის სურვილი და იდეა უდევს, რომელზეც მსჯელობა წლების განმავლობაში უშედეგოდ მიმდინარეობდა. ნახევარსაუკუნოვანი ფიქრის შემდეგ ჰესის მშენებლობის გადაწყვეტილება ტერიტორიის კვლევისა და დეტალური დაზვერვის შედეგად მიიღეს. საბოლოოდ ადგილზე სამშენებლო სამუშაოები 1961 წელს დაიწყო და 1967 წელს დასრულდა. ინდუსტრიული და საინჟინრო მემკვიდრეობის მნიშვნელობის გააზრებისა და ამ მიმართულებით საზოგადოებრივი ცნობიერების ამაღლების მიზნით საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტრო კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულ სააგენტოსთან ერთად აქტიურ მუშაობას იწყებს. ინდუსტრიული მემკვიდრეობის დაცვისა და გადარჩენის მნიშვნელობის დასტურია იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის კომიტეტის წლევანდელი 39 სესია, სადაც ნორვეგიის, რიუგან ნოდოდენის, სამრეწველო მემკვიდრეობას, ჰიდროელექტროსადგურების, ელექტროგადამცემი ხაზების, ქარხნების, სატრანსპორტო სისტემებისა და ქალაქების ერთობლიობას მსოფლიო მემკვიდრეობის სტატუსი მიენიჭა. 2015 წელს ევროსაბჭოს გადაწყვეტილებით ევროპული კულტურული მემკვიდრეობის დღეების მთავარი თემა სწორედ ინდუსტრიული მემკვიდრეობა იქნება. მართლაც შესანიშნავი გადაწყვეტილება და დიდი პატივია ჩვენთვის. კულტურული ძეგლის სტატუსის მინიჭება მართლაც უნიკალური ნაგებობისთვის. დიდი მადლობა იმ ადამიანებს, ვინც ეს დააპროექტეს, ააშენეს. ეს იყო მართლაც ჰეროიკული და თავდაუზოგავი შრომის შედეგი. დღესაც ჩვენ, ჩვენი მოგზაურობული შრომით ვცდილობთ შეგუნარჩუნოთ ეს ჩვენს ქვეყანას. მოგესმინებათ, ნახევარი ამ ელექტროსადგურის არის დროებით არაკონტროლირება ტერიტორიაზე, მაგრამ იმდენად მნიშვნელოვანი სადგურია ორივე მხარისთვის, იმდენად მნიშვნელოვანი ობიექტია, რომ იქ დაპირისპირებები და რამე ექსესები არ არის. საბედნიეროდ ეს სადგური აგრძელებს მუშაობას და კიდევ დიდხანს გააგრძელებს ჩვენი ქვეყნის საკეთილდღეოდ. დაუტარებელი ძალიან მნიშვნელოვანი დღეა, რომ ეროვნული კატეგორიის სტატუსი მიენიჭა ენგურჰესის თაღოვან კაშხალს, რომელიც კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი არის უკვე. ეს იქნება პირველი ინდუსტრიული მემკვიდრეობის ძეგლი, სადაც ასევე სამუზეუმო სივრცე მოეწყობა. საერთოდ ინდუსტრიული მემკვიდრეობა ძალიან აქტუალურია მთელ მსოფლიოში და ჩვენ უახლოეს მომავალში დავიწყებთ პროცედურებს, რაცა ენგურჰესის თაღოვან კაშხალს წარმოადგინოთ იუნესკოს მემკვიდრეობის ძირითად ნუსხაში. ეს ხანგრძლივი და შრომატევადი პროცესია, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ჩვენ მას წარმატებით გავივლით და მომავალი წლის ბოლოსკენ ვფიქრობ, მზადვიქნებით უკვე იმისთვის, რომ ოფიციალურად ნომინაცია წარმოადგინოთ მსოფლიო მემკვიდრეობის კომიტეტში. დღეს მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი დღეა. ყველაზე დიდი ჰიდროელექტროსადგური საქართველოში არის ენგურჰესი, მას მიენიჭება კულტურული მემკვიდრეობის სტატუსი. ასაფასებელია, ძალიან მნიშვნელოვანია, მე მინდა საგებო შემთხვევით და ყველა იმ ადამიანს მადლობა გადავუხადო, ვინც მონაწილეობა მიიღო ამ პროექტის განხორციელებაში, ამ ჰიდროელექტროსადგურის დაპროექტებაში და ჩვენ მთავრობა, ხელისუფლება ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყანა ეკონომიკურად გაძლიერდეს, ენერგეტიკურად განვითარდეს, წინწავიდეს და მრავალი ასეთი მნიშვნელოვანი პროექტები განხორციელდეს. Tell
კალენჯიხის მუნიციპალიტეტში ერთდროულად სამი საბავშვო ბაღის მშენებლობა მიმდინარეობს. ახალი საბავშვო ბაღები შენდება ქალაქ კალენჯიხაში, საჩინოს ადმინისტრაციულ ერთეულში, ნაგურის უბანში და მუჟავას ადმინისტრაციულ ერთეულში. თავრობის განკარგულებით კალენჯიხასა და ნაგურის საბავშვო ბაღების მშენებლობისათვის გამოყოფი იქნა თანხა 786,327 ლარის ოდენობით. სამშენებლო სამუშაოებს ასრულებს ტენდერში გამარჯვებული კომპანია შპც ქართული სამშენებლო. მუჟავას ადმინისტრაციულ ერთეულში ბაღის მშენებლობას უზრუნველყოს არასამთავრობო ორგანიზაცია თემი და გარემო. მშენებლობისათვის გამოყოფილი იქნა თანხა 200,000 ლარის ოდენობით. სამშენებლო სამუშაოებზე დასაქმებულია 50-მდე ადგილობრივი მოსახლეები. მიმდინარე სამუშაოები კალენჯიხასა და მუჟავაში დაახვალიერეს მუნიციპალიტეტის გამგებელმა გოგა გულორდავამ, გამგებლის მოადგილემ გიორგი ლუკავამ, სკოლამდელი აღზრდის ცენტრის დირექტორმა ნატო ყარაცხელიამ და გამგეობის ინფრასტრუქტურის ურბანიზაციისა და მშენებლობის სამსახურის უფროსმა ჯემალ ყარაცხელიამ. გამგებლის გოგა გულორდავას განცხადებით, ეს მშენებლობები დამატებით ახალი ადგილების შექმნას უზრუნველყოფს. მოეწყობა ეზო და გამწვანდება ტერიტორია. საბავშვო ბაღები ექსპლუატაციაში 2015 წლის ბოლოსთვის შევა. საქართველოს თხილის სექტორის მომავალი ლიდერების სასწავლო პროგრამის პირველი ეტაპი დასრულდა. იუსაიდ რეაბის, შპს აგრიჯორჯიასა და აგრარული უნივერსიტეტის ინიციატივით მიმდინარე წლის 15 აგვისტოს დაიწყო საქართველოს თხილის სექტორის მომავალი ლიდერების სასწავლო პროგრამა, რომელიც მოიცავს თხილის მოვლა-მოყვანის სრულ ციკლს. აგვისტოს თვეში აგრარული უნივერსიტეტის სტუდენტებმა გაიარეს პროგრამის პირველი ნაწილი, რომლის ფარგლებში აგრიჯორჯიას საერთაშორისო და ადგილობრივმა ექსპერტებმა ჩაატარეს თეორიული და პრაქტიკული სწავლება. სტუდენტებს შესაძლებლობა მიეცათ პრაქტიკაში გაცნობოდნენ თხილის მოვლა-მოყვანის სრულ ციკლს, რომელიც მოიცავს პლანტაციების მართვას, პარაზიტების წინააღმდეგ მიმართულ კომპლექსურ ღონისძიებებს, მოსავლის აღებას, მოსავლის აღების შემდგომ პროცედურებს. თეორიული და პრაქტიკული სწავლება ჩატარდა აგრიჯორჯიას პლანტაციებში, ახლა შექმნილ სადემონსტრაციო ნაკვეთებზე და ადგილობრივ მეთხილეთა ბაღებში. ტრენინგის მსვლელობისას სტუდენტებისთვის რეგულარულად ეწყობოდა ინტელექტუალური სახალისო სავარჯიშოები. აღნიშნული ინიციატივა ხელშეუწყობს არამხოლოდ თხილის სექტორის სპეციალისტების მომზადებას, არამედ ეს იქნება საქართველოში კვალიფიციური აგრონომების ნაკლებობის დაძლევისკენ მიმართული ქმედება, განაცხადა რეაბის პროექტის დირექტორმა ლუის ფაურომ. სტუდენტები წელიწადში 4-ჯერ 2-3 კვირის განმავლობაში ცხოვრობენ სამეგრელოს რეგიონში და გაერლიან სწავლებას აგრიჯორჯიას პლანტაციების ტერიტორიაზე. ისინი აქტიურად იქნებიან ჩართული სასწავლო ღონისძიებებში ადგილობრივ და საერთაშორისო ექსპერტებთან ერთად და გახდებიან მზარდი ორგანიზაციის საქართველოს თხილის მწარმოებელთა ასოციაციის აქტიური წევრები. თითოეული სტუდენტი შეიძლება ცოდნას და მიიღებს მნიშვნელოვან გამოცდილებას, რაც ფასეული იქნება მათი პროფესიული ზრდისთვის. ფერმების სტატისტიკა, თქვა, პლანტაციების სტატისტიკა, ესეც მოწყალი არის ზუსტი. ბოლოს ქვეყნის მასშტაბით აზროვნების სამუშაოების ჩატარდა 1918 წელს. ქვე ხარ ძალიან წარმატებულები და მე ძალიან მომაყობ ყველა თქვენთაგანი. ხოხარ წარმატებული თაობა ჯერ მარტო იმიტომ რომ იცით რა გინდა და იუტით რომ ყველაფერი გააკეთოთ თქვენი წარმატებით. მე სრულიად დარწმუნებული ვარ თქვენ ყველა ძალიან დიდი წარმატებები გექნებათ. გულით და სულით გისურვებთ წარმატებებს. ეჭვი ამეყარება რომ უნივერსიტეტის სახლს გაიდან კიდევ უფრო ფართო მომდევნო. USAID-ისა და RIP-ის, ასევე აგროჯორჯიასა და საქართველოს აგრარული უნივერსიტეტის ინიციატივით გვიტარდება თხილის სექტორში ტრენინგები, რომელიც მოიცავს თხილის აღება შენახვის სრულ ციკლს. ტრენინგები ჩაგვიტარდა როგორც პრაქტიკული, ასე თეორიული კუთხით. გავეცანი თხილის შრობის პროცესს, ასევე ტენიანობის რეგულირებას, ლაბორატორიულ მუშაობას და კონტროლს. სასწავლო პროცესი ჩაგვიტარდა აგროჯორჯიასა და ასევე ადგილობრივი ფერმერთა ნაკვეთებში. კარგი იქნება თუ გაგრძელდება ასეთი მნიშვნელოვანი პროექტები მომავალი სტუდენტებისთვის. ამ პროგრამის მთავარი თემატიკა იყო თხილის მოსავლის აღება და მისი შემდგომი გადამუშავება, რასაც თეორიულად და პრაქტიკულად დავასწრეს სტუდენტები. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო USAID RIPS, აგრარულ უნივერსიტეტს და შპს აგრიჯორჯიას, მის ყველა თანამშრომელს, რათა გაგვიწიეს კონსულტაცია, ჩაგვიტარეს ტრეინინგი. თუ გაგრძელდება ესეთი პროგრამები, ეს კარგი იქნება საქართველოს აგრარული სექტორის განვითარებისთვის და მომავალი აგრონომების აღზრდისთვის. Well, this is a very unusual program and we're very happy to be here to implement this program today.
ძალიან საინტერესო პროგრამაა და მოხარული ვართ რომ დღეს აქ ვიმყოფებით რომ ჩავატაროთ და განვახორციელოთ ეს. ეს პროგრამა თავს უყრის რესურსებს ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოდან, აგრიჯორჯიადან, საქართველოს აგრარული უნივერსიტეტიდან და სხვა ორგანიზაციებიდან. This program is quite unique for two different reasons. ეს პროგრამა უნიკალურია ორი სხვადასხვა მიზეზის გამო. The first is we have learned ერთი ის რომ ჩვენი რიპის პროექტის არსებობის მანძილზე, ორი წლის მანძილზე გავიგეთ რომ საქართველოში სერიოზული პრობლემა არის კვალიფიციური აგრონომების და ეს პროგრამა პირდაპირ პასუხობს იმ პრობლემას, რაც არის კვალიფიციურ აგრონომებთან დაკავშირებით. დღეს ჩვენ ამ პროგრამაში ჩართული ყავს 17 აგრონომის სტუდენტი აგრარული უნივერსიტეტიდან, რომლებიც გაივლიან ამ ტრენინგის პროგრამას და მის დამთავრების შემდეგ მერწმუნე თექნებათ უკეთესი კვალიფიკაცია თხილის მიმართულებით. და საქართველოში არის ნამდვილად იმის პრობლემა, რომ ახალგაზრდა სპეციალისტებს არ აქვთ იმის საშუალება, რომ გაიარონ პრაქტიკა მანამ, სანამ აირჩევენ მათთვის საჭირო მიმართულებას აგრონომიაში. This program is unique for both reasons. მე ხვა დაგისახელეთ, დარწმუნებული ვარ, რომ ეს პროგრამა ძალიან საინტერესო იქნება და გადაღებული იქნება სხვა მიმართულებებისთვის. აბედეგები 2015 გრძელდება წლევანდელ ღონისძიებაში ჩართულია 170 სტუდენტი. ახალგაზრდები ერთმანეთს უკვე შეეჯიბრნენ ჭადრაკში, ნარდში, ფეხბურთში, კალათბურთში, ფრენბურთში, კლავჭიდში, ბაგრის გადაწევასა და ჭიდაობაში. დღეს 24 აგვისტოს კი სტუდენტებისთვის მოეწყო ინტელექტუალური თამაში რასაც როდის. გუნდები ჩამოყალიბებულია 4 ჯგუფად და თითოეულ მათგანს ყავს კაპიტანი. 25 აგვისტოს გამარჯვებული გუნდები დაჯილდოვდებიან სამახსოვრო პრიზებითა და დიპლომებით. ასევე მუნიციპალიტეტის თვითმმართველობის გადაწყვეტილებით სტუდენტები ერთი დღით ბათუმში გაემგზავრებიან. ერთკვირიანი პროგრამა მიზნად ისახავს მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე მცხოვრები სტუდენტების ზნეობრივ, კულტურულ და ფიზიკურ განვითარებას, სტუდენტური ცხოვრების საუკეთესო ტრადიციების აღდგენას. პროგრამის რეალიზაციას კონტროლს უწევს მუნიციპალიტეტის განგეობის, კულტურის, განათლების, ძეგლთაგანის, სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამსახური. საზოგადოება და თვითმმართველობა დასრულებულია. მე მომავალ კვირამდე გემშვიდობებით ნახვამდის.